წმინდა ეფრემ ასური, სწავლანი, სიცრუისათვის. ვაი საცოდავ ცრუ, ცბიერ და მატყუარა კაცს. იგი ეშმაკის მსგავსია, რადგან ეშმაკი დასაბავინდან არის მატყუარა. ყოველი ტყუილი და სიმწარე მისი თესლისგან არის აღმოცენებული და იგი ღვთისაგან მოძულებულია. ვინ არ ტიროდეს და ვაებდეს ცრუსა და მატყუარასთვის, რადგან არასოდეს მიემართება მისი მოქმედება სიკეთისკენ. მატყუარა კაცი ძმათა შორის შუხსა და წინააღმდეგობას აღვივებს მუდამ და სათნოებას გალევს ისევე, როგორც ჟანგი რკინას. იგი ტკბილად ისმენს სიტყვას, შემდეგ ბოროტ სიტყვებს ურთავს მას ცრუდ, მიაქვს და მოაქვს შფოთვის ამშლელი ამბები და წფელთა გულებს უძღვნის, როგორც სავალდებულო წვენს. აღელვებს, ბანკიერებისკენ მიზიდავს მათ და ამით ხარობს. სიცრუისა და ტყუილის ნეულებაზე უბოროტეს ისენი არ არსებობს. მისგან დაიცავი თავი ძმებო და დებო და ნუ დაგეუფლებათ თქვენ სული სიცრუისა.